ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ანაკლიაში მომავლის ბანაკის საზეიმო დაიხურა ბუქარესტის მერი დააპატიმრეს. Radio Tianti საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებს 12 საათზე თიეშონია გაგაცნობთ. ორიზებაზე მომავლის ბანაკის მონაწილებმა და ლიდერებმა ბანაკის 10 თემატური დღე გაცნობის და მეგობრების ოლიმპიადის ნორჩი მოშველების გენდერული თანასწორობის ტოლერანტობის სამოქალაქო საზოგადოების ეკოლოგიის საქართველოს დამშტობების დღე წარადგინეს. სპორტულ ოლიმპიადაში გამარჯვებული გუნდები მედლები, თასები და კონკურსის შედეგად გამოცემული წიგნებით და კალენდრებით დაჯილდოვნენ. ელექტრონული წიგნების სახმა საბა ანაკლის მომავლის ბანაკის ყველა მონაწილეს 10 წიგნი უფასოდ გადასცა. დანაშაულის პრევენციის ცენტრის ინფორმაციით, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მომავლის ბანაკს საქართველოს მთავრობის განკარგულებით ახორციელებს. საღამო ფლეშმობი და გრანდიოზული ფოირვერკი დასრულდა. გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის ყოფილი კომისარი შტეფან ფუნე იმედოვნებს, რომ მიგრაციის კრიზისი ევროკავშირში საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭებაზე არ იმოქმედებს. ამის შესახებ ფულემ ჟურნალისტებს სასტუმრო თბილისი რომში განუცხადა, სადაც მიმდინარეობს საერთაშორისო კონფერენცია ევროპის ახალი გეოპოლიტიკური ლანდშაფტი, უსაფრთხოება, ეკონომიკური შესაძლებლობები, თავისუფლება და ადამიანური ღირსება ფრონტისპირა ქვეყნებში. ფულეს თქმით, საქართველოს პროგრესი ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით ამოკიდებული იქნება ქვეყნის სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული საშინაო დავალების შესრულებაზე. მიგრაციის კრიზისი არის დიდი გამოწვევა, დიდი იმედი მაქვს მიგრაციის კრიზისი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, არ იქონიებს გავლენას იმ შესანიშნავ სამუშაოზე, რომელიც საქართველომ ჩაატარა და საქართველოს მოქალაქეები შენგენის ვიზაში უვიზოდ ზონაში უვიზოდ იმოგზაურობენ, აღნიშნავს შტეფან ფულე. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია მიჩნევს, რომ დღევანდელი მოცემულობით პური არ უნდა გაძვირდეს. პურის რეგლამენტი სხვა პროცესია, მაგრამ ფქვილის რეგლამენტი ამის წინა საფეხურია. როცა რძის რეგლამენტი დავნერგეთ, ვითარება ფაქტობრივად ერთ კვირაში შეიცვალა და დახრებზე ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქცია მიიღეთ. პურის თაობაზე კი ძალიან ბევრი შეკითხვა არსებობს. პურის რეგლამენტზე მუშაობა გასულ კვირას დასრულდა, დეტალებზე საუბარი ნადრევია, თუმცა შეგიძლიათ გითხრათ, რომ ეტიკეტზე მითითებული უნდა იყოს, რომელი ხარისხის ფქვილისგან არის გამომცხვარი პული, ხოლო პურის შიგთავსი სრულიად უნდა შეესამებოდეს ეტიკეტზე მითითებულ შემადგენლობას, აცხადებს დანელია. მისივე თქმით, არსებობს სტანდარტი, რომლის თანახმად კონკრეტული წარმადობის პირობებში მეწარმემ განსაზღვრული რაოდენობის პური უნდა გამოაცხოს. არა კეთილს ინდივიდუალურ მეწარმემს მოუწევთ ან ამ პირობების დაკმაყოფილება, ან ბაზრიდან გასვლა, დასძენს დანელია. გერმანიის მთავრობა კი ტოლუთა ნაკადის გაზრდისთვის ემზადება. ხელისუფლებამ შექმნილი კრიზისის გამო საგანგებო ზომები მიიღო. ტოლუთა მისაღებად რეგიონულ მთავრობებსა და მუნიციპალიტეტებს თავშესაფრის გამოძებნა და ბიუროკრატიული პროცედურების გამარტივება დაევალათ. მიგრანტთა მისაღებად რეგიონებს ფედერალური ბიუჯეტიდან 3 მილიარდი ევრო გამოეყოფათ. ბუქარესტის მერი სირონ ოპრესკუ კორუფციის ბრალდებით დააპატიმრეს. პოლიცია მის სახლში დაკავა. რუმინეთის დედაქალაქის მერს ბრალად მსხვილი კომპანიების მფარველობა ედება, ის სანაცვლოდ მათგან სოლიდურ თანხებს იღებდა. დაკავებული ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. თბილისში ქვევრის ღვინის მესამე საერთაშორისო სიმპოზიუმი გაიხსნა. ღონისძიება ეროვნულ მუზეუმში გაიმართა. სიმპოზიუმი კახეთში გაგრძელდება. მასში მონაწილეობა სხვადასხვა ქვეყნის მეცნიერები და ღვინის ექსპერტები მიიღებენ. სიმპოზიუმის მიზანია ქვევრის ღვინის დაყენების მრავალსაუკუნოვანი ტრადიციის, ქართული მეღვინეობის ისტორიის, მრავალფეროვანი ღვინოების, ყურძნის ჯიშების და ქართული სამზარეულოს გაცნობა. ახალი ამბები 12 საათზე თიეშონიამ გაგაცანით დროებით.